Donald Scrooge has a kind of political self-sats. Ძალური ძალა, საუბარი არის წყლის ჭავლის ხორცნაზე. აი, აი, ეს ამ წუთებში ისმის მამაღალი საკვირით, ასე ვთქვათ, სპეციალური ხმა, ხალის ხმა, რომელიც ამბობს, რომ მოუწოდებს აქ შეკრებილებს, რომ დაიშალონ, წინააღმდეგ შემთხვევაში მოხდება ძალის გამოყენებით. აქ საუბარი არის ალბათ წლის ჭავლის ხორნაძე, ცრემლუნდენ ხუმბარებზე. ვთქვიათ, მაგრამ გაგახსენებთ, რომ რამდენიმე წუთის წინ პოლიციის კორდონიდან გაასხეს ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეი. მაგრამ იმ პრაქტიკას, რომ აი ამ სპეციალურ ხმას, რომელიც აქ შეკრებილებს ადგილებს, მოკვდა ხოლმე უკვე უეჭველი გაისწავლის ხორცნა ესე ხდება, როგორც და ალბათ არც გევანდელი დღე არ იქნება გააფრთხილეს აქ შეკრებილი ადამიანები არ დაიშლებიან. აი ახლაც ამ წუთებში ჩემი საუბრის პარალელურად ისმის სპეციალური ჩანაწერი დაიშალონ, წინააღმდეგ შემთხვევაში იქნება გამოყენებული სპეციალური სასაშენ. ძალიან ხარეს რუსთაველის იწვდებიან ეს ისეთი ვერსია გაჩნდა, რომ ეს
ვისაც გეშინიათ, მოიტანოს არ ვიცი, მისეუკეთები. მაგრამ ყველა გამოდით, ყველას ხო ვერა მოხოცავენ, რომ შემდეგ თქვენ რომ თვითონ კინის მიუკეთებით და მოლოდების კონტელებით არ შეგრძნეთ ადამიანები ხან I am informația am droistui să arțelepți rom matutis cu ce-am făcut și cu atât de trend, da, trend, mi-s fie următoarea cu informația, romeni.